nu corect. Analitica smea am gata să mi se aptori Elena Kvanchila și lui Vardat Gas Shevet Stebit Ramde nume Mimartule Bas Shevet Hot Kuala Mimartule Bas Ki Sairto Ekneber Tiram Kokana Shiketul Dgeo Vizor Disurvili. Gata să mi spui Stonis Misa Cemet Gamovic în interviu Romelicina Kuira Chaudere Cakartolo și cu Meoret Pintec Porumiga Imarta Isab Gaertiene Bulisame Posm Karda Ceritam Jerze Cakartolo Spirul Oficialului vizitit Estumra Gaertiene Bulisame Pos Savacro Comisari Agmosavlet Europa Sada Centralul Azia și Kenan Poleo. Orieta Sotstertic în Spirul Sectembrie din Kenan Poleo Agmosavlet Europa Sada Centralul Azia și Generalul Consuli de Savacro Comisari. Stambul și Antanam de Babaze Danișunam de Is Misi Udide Bulesobi Savacro Comisari Muadgile Iko Europa și Scoam Nișunam Oamenii poziție, bine, nu le vizi Kenan Poleo, stau și carieri, smanzil zecava, Cakartvelos contextul, gamokopti, Innovate UK, schemzone, lobes, radros, acis, mkars, ucerda, kerzo sectoris inovație, psta, sairta, șeu, zotanam, șomlobas, Poleo, gaertie, nebulis, same, post, same, cniero, da, inovație, bis, kselis, regionaluri, directorii, ico, Europa și Ruseța, da, turkeci. Kidevu promanam de ghi, are erti, magalitanam de boba, e cava, gaertie, nebulis, same, post, mtavrobași, macioris, directoris, modgile, ico, Eurocavșirii se energeticului da gare muscanul de blobis martvis sakit hepsi. Tbili și zalien mucle vizit iscan maloba și gartiene buli same fost sabac obis comisaria am savlet Europa sada centralul Azia și am studie și țmovida. Smogi salmebit, madloba rom pasuhopt chemskit hepsi. Tkani vizitis mizanze saubrit David Scott chuani interviu. Ratom Tbilisi. Thank you so much for inviting me here today. Didi madloba moțuavistvis, pirvalad var Sakartveloshi da Tbilisshi, regionaluri savaçro komisris rangshi. Chemi vizitis mtavari amotsanaam, gaertianebuli samepos biznesi, mati shesazreblobebi, Sakartvelosan davakavshiro da amit tsavakhaliso orive kvekhnis ekonomikuri zrda. Upro konkretulad ki Fintekis forumze chamovedi, romelsats ukve meoret vatarebt. Migvachnia rom es ert-erti isperoa, romelits orive kvekhnis ekonomikistvis mnishnolovania da sadats orive kvekhnis ekonomikis zrdis potentsiali chans. Gaertiene bul samepose da Sakartvelos shoris dges arsebuli savaçro ritskvebit kmaqopili khart. Psiamovnebs es ritskvebi, chven choris vaçroba bolo 1 tsris ganmavlobashi gaormagda, 9 miliard funts aghzebs, tumtsa ritskvebits ar aris ak mtavari. Mtavaria mimartuleba romelits aghebuli gvoqs. Es viziti zalyan damekhmara, upro ashkara damenakha Sakartvelos biznesdan da mtavrobasdan tanamshromlobis is mravali shesazrebloba, romelits vaçrobis kidev upro meta zrda sheuqobs khels. Gaertianebuli samepos eksportiorebsa da Sakartvelos importiorebs shoris da pirikit gaertianebuli samepos importiorebsa de Sakartvelos exportiorebs shoris. Romel sektorebshi khedavt amgvar potentsials? Tkventan interviu-s mzadebisas, tkvens biografias gavetsani da aghmochnda rom didi gamotsdileba gakt Sakartvelos ekonomikistvis mnishnolovan or sferoshi, innovatsiebi da energetika. Am sferoebshi akt Sakartvelos da gaertianebul samepos shesadzlo gadakvetis tsertilebi. 100%. Sakmaud mchidro tanamshromloba gvoqs avtomobilebis natsilshi, sakvobis natsilshi, magram energetikis sektorshi namdulad udidesi potentsiali chans, radgan orive kveqnis mizania mtsvane mdgradi ekonomikis ganvitareba. Chemtvisas aghmochena iqo rogorc biznesis ise mtavrobis gegmebi, rom kvetrat sheamtsiron CEO-s gamoqopa da isits, tu rogor sheguizria chven am biznis garshemo gavertiandet, rogorc biznesdan ise mtavrobasdan tanamshromlobis kutkhit. Igive shemizria vtkva inovatsiebis natsilzes. Qolaze mt Avari rasat sunda vuqurebdet es mogebisa da potentsialis maksimizeba kvela im mimartulebit rashits uke gvaqs atsqobili tanamshromloba mimachnia rom Sakartvelos dges aks shansi naxtomisebura dgan vitardes iset sferoebshi rogoritsa magalitad fintechi safinanso servisebi am mimartulebit chtambechdavi miqtsebebi gvaqs gaertianebul sameposhi magram akauri ekosistemis gatsdobis shemdeg potentsialis da kreativuri damputzneblebis aghmochenis shemdeg romlebtsats aks shesazrebloba aramkhlod regionis evropis mashtabit ganvitarden aramet globalur Maștabze gavidne davtsmundi, rom es novatorebi, es antreprenerebi, damputzneblebi, gaertianebuli samepos shesazreblobebtan ertad, realuri globalurobis miqtsebis garanti sheizreba gaxdes. Ram sheizleba daachkaros am urtiertobebis gagrmavebis tempi da ra natsilshi khedavt dges mtavar gamotsvebs.
მიმაჩნია რომ ამ პროცესის მთავარი ამჩქარებელი ადამიანების ერთმანეთთან დაკავშირების შესაძლებლობაა. ფინტეკ კონფერენცია ამის საუკეთესო მაგალითია. Ამასთან ღია დიალოგი ცნობიერების ამაღლება შესაძლებლობებისა და პოტენციალის შესახებ და ამ ყველაფრის დაკავშირება იმასთან, რაც გაერთიანებულმა სამეფომ შეიძლება შესთავაზოს ბიზნესსა და მთავრობას, როგორც ექსპერტიზა წარმატების ფორმულაა. Ვიცი რომ აქ დიდი აქცენტი კეთდება რკინიგზაზე და შუა დერეფნის ქსელის აწყობაზე. Ამ ნაწილში მართლაც არის შესაძლებელი გაერთიანებული სამეფოს შესაძლებლობების ათვისება. Ტრანსპორტი, საქონლის მიმოსვლა, სფეროების მთელი სპექტრი, სადაც საქართველოს შეუძლია ინოვაციის შემოტანა და ამ ახალი პროდუქტებითა და სერვისებით ლიდერობა. Anu rasambopt, rom teli es aurzauri ra chua koridori sirguliv mivigat, rom titkos akhla agan mitarebis tsori momentumi realuria. Tkuen tvis chua koridori komertsiulad mimzidveli alternativa. Ვფიქრობ, შუა კორიდორი პასუხობს გამოწვევას, რომელსაც ჩვენ ყველანი შევეჩეხეთ, მიწოდების ჯაჭვების უსაფრთხოებას. ყველამ გამოვსადეთ საკუთარ თავზე ეს შოკები, რაც უკავშირდება არა მხოლოდ ომს უკრაინაში, არამედ უფრო ადრეც, კოვიდს. მიწოდების ჯაჭვები უცებ მთლიანად მოირღვა. Ამდენად, ვფიქრობ, ყველა ძალიან სერიოზულად დაფიქრდა, თუ რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ ამ ნაწილში მეტი მედეგობა იყოს უზრუნველყოფილი. Ამ თვალსაზრისით შუა კორიდორი საკმაოდ შთამბეჭდავი შეთავაზებაა. Ჩვენ ვარ დაინტერესებულები თანამშრომლოთ საქართველოსთან და სხვა ქვეყნებთან, თუ რა ფორმა შეიძლება მიიღოს საბოლოოდ ამ შეთავაზებამ და როგორ შეგვიძლია ჩვენ წარმართოთ დიალოგი ისე, რომ მიწოდების ჯაჭვების მედეგობა რეალურად ვაქციოთ. Ხედავთ გაურკვევლობის შემცირების ტენდენციას. Ბოლოს და ბოლოს გადავედით პოსტკოვიდურ ეტაპზე. Მე მგონი ასეა, ვფიქრობ, ღირებულია გვახსოვდეს, რომ ბიზნესი და ვაჭრობა ყოველთვის პოულობს თავის გზას, როგორც სიყვარული. It finds a way to move and goods will always find way. Ან როგორც წყალი. Ზუსტად, რაც მეც გავაკეთებთ, რომ მზად დავხვდეთ ნებისმიერ მოსალოდნელ შოკს და რა თქმა უნდა მესმის, რომ შეიძლება წარმოდგენაც არ გვქონდეს წინ რა გველოდება. Მაგრამ რაც უფრო მედეგი და რაც უფრო მომზადებულები ვიქნებით, რაც უფრო დაკავშირებულები ვიქნებით, პარტნიორები ვიქნებით, როგორც მაგალითად საქართველოა ჩვენთვის, მათ შორის გეოპოლიტიკურადაც მით უფრო მეც შევძრებთ. Ამ კავშირების დამყარება და პარტნიორობა უფრო ადვილი იყო, როცა გაერთიანებული სამეფო ევროკავშირის წევრი ქვეყანა იყო. Შემიძლია გულწრფელად გითხრათ. Რა შეიცვალა ბრექსიტის შემდეგ? ბრექსიტის შემდეგ ის შეიცვალა, რომ ჩვენ ყველა მიმართულებას ვუსწორებთ თვალს ევროპის მიღმაც. Მას შემდეგ, რაც მე ამ როლში ვარ და მას შემდეგ, რაც ჩვენ ევროკავშირი დავტოვეთ, ძალიან სერიოზული და საინტერესო საუბრები გვქონდა საქართველოს მსგავს ქვეყნებთან და მათ შორის საქართველოსთანაც. ერთი ასეთი საუბარი შეეხება თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულებას. გაერთიანებული სამეფოს ეკონომიკაც გაიზარდა მას შემდეგ, რაც ჩვენ ევროკავშირი დავტოვეთ. საფინანსო სერვისები, რაზე სასაუბროდაც მე ჩამოვედი აქ, ამის საუკეთესო მაგალითია. ეს ის სფეროა, რაშიც ადრეც ძლიერები ვიყავით და ასე ვაგრძელებთ იმის მიუხედავად, რომ ევროკავშირი დავტოვეთ. მხარს უჭერთ საქართველოს მისწრაფებას გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა და მიიღოს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი? Აუცილებლად ჩვენ მხარს ვუჭერთ საქართველოს ამ გზაზე. ჩვენ დავტოვეთ ევროკავშირი. თუმცა არ მგონია გაერთიანებული სამეფოს და საქართველოს შედარება იყოს შესაძლებელი, რადგან მსოფლიოს ამ ნაწილში გამოწვევები რუთანაც რუსეთის მეზობლად გაცილებით უფრო დიდია. ამ ჯელობაში ვერ წამოყვებით, მაგრამ ჩვენ მხარს ვუჭერთ საქართველოს, რადგან ევროკავშირი ჩვენს მოკავშირედ რჩება. ის ჩვენი ნომერ პირველი სავაჭრო პარტნიორია. ჩვენ დავტოვეთ ევროკავშირი, მაგრამ არ დაგვიტოვებია ევროპა. არ დაგვიტოვებია საქართველოს, რომელთანაც ბევრი საერთო ღირებულება და მისწრაფება გვაქვს. დღეს რას ნიშნავს რუსეთის ფაქტორი გლობალური ეკონომიკისთვის? თუ გავითვალისწინებთ საერთაშორისო სანქციებს და როგორ აფასებთ მუშაობს ეს საერთაშორისო, მათ შორის დიდი ბრიტანეთის მიერ დაწესებული სანქციები? Санкციები, რომლებიც ჩვენ დავაწესეთ რუსეთის წინააღმდეგ, რუსეთის ომის მანქანის წინააღმდეგ, ძირითადად გამოწვეული იყო იმ შემზარავი ომით, რომელიც რუსეთმა უკრაინაში დაიწყო. დიახ, მგონია, რომ ამ სანქციებს აქვთ გავლენა და მთავრობაც ამბობს ხოლმე პერიოდულად, რომ მათთვის ბევრი რამ არის გართულებული. ჩვენ გავაგრძელებთ სანქციების რეჟიმის ხარდაჭერას ჩვენს პარტნიორებთან ერთად. ამასთან გაერთიანებული სამეფო მუშაობს საქართველოს მსგავს პარტნიორებთან, სხვა ქვეყნებთანაც იმისთვის, რომ უზრუნველყოთ მედეგობა, წოდების ჯაჭვების უწყვეტობა და მხარი დავუჭიროთ იმ ქვეყნებს, რომლებიც ღია, სამართლიანი და დემოკრატიულია.
fair and democratic. How do you see? Როგორ აფასებთ საქართველოს მოქმედებებს საერთაშორისო სანქციების კონტექსტში? ალბათ ადევნებდით თვალს საქართველოს ეროვნული ბანკის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს. ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა ისეთმა მნიშვნელოვანმა ორგანიზაციამ, როგორიცაა საერთაშორისო სავალუტო ფონდი, პირდაპირ თქვა ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებაში სანქციების მიმართ შეცვლილი დამოკიდებულება დავინახეთო. Ძალიან სერიოზულად ვეკიდებით საერთაშორისო სანქციების დაცვის საკითხს. Ჩვენ ასევე სერიოზულად ვეკიდებით ჩვენს ურთიერთობებს საქართველოსთან. Თუ რაიმე ტიპის გაუგებრობა, ან შეუთანხმებლობა, ან მიდგომების შეუთავსებლობა, ჩვენ ვაგრძელებთ კომუნიკაციას საქართველოსთან ამ თემაზე. Ჩვენი ამბიცია სანქციების ნაწილში რუსეთის ომის მანქანის დამარცხება და ეს არანაირად არ უკავშირდება საქართველოს ეკონომიკური პერსპექტივის დაზიანებას. Ჩვენ უკვე აღვნიშნეთ საქართველოს გეოპოლიტიკური როლი შუა კორიდორის კონტექსტში და რეგიონში არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით. უკრაინა, მთიანი ყარაბახი, უფრო ფართოდ ახლა უკვე ისრაელიც. Როგორ მუშაობს საქართველოს საინვესტიციო გარემოზე მისი გეოპოლიტიკური მდებარეობა? Რას უფრო მეტად ხედავენ დღეს ინვესტორები აქ? გამოწვევებს თუ შესაძლებლობებს? ყველაფერი, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, აბსოლუტური ტრაგედიაა. საშინელი შემთხვევები, რასაც ისრაელში ვაკვირდებით, ასევე შოკები, რაც ყარაბახს მოყვა. ეს ყველაფერი ემატება იმ ტვირს, რაც ჩვენს პასუხისმგებლობას აწვევა. მხარი დავუჭიროთ ადამიანებს ამ ქვეყნებში და ეს ყველაფერი იმ კატასტროფასთან ერთად, რასაც ჰქვია ომი უკრაინაში. ერთი გზა, რითაც ამას ვახერხებთ, სწორედ დიალოგია ისეთ ქვეყნებთან, როგორიც საქართველოა, რომ ვაჩვენოთ ყველას, რამ ხელა მნიშვნელობა აქვს ნდობით აღჭურვილ პარტნიორობას. ეს ნიშნავს ბიზნესებს შორის ნდობის შენებას, საერთო კომპანიების შენებას. Ფიქრობ, ყველა ის საშინელება, რასაც თქვენ ხაზი გაუსვით, რეალურია, მაგრამ ამ ყველაფერმა ხელი არ უნდა შეგვიშალოს, ვითანამშრომლოთ და ვიმეგობროთ საერთო კეთილდღეობისთვის. Კიდევ რამდენხანს რჩებით საქართველოში და როგორია თქვენი პირველი შთაბეჭდილებები? So sadly I have to go back. Სამწუხაროდ მოკლე ვიზიტით ვარ, აბსოლუტურად მოხიბრული ვარ ბიზნესით, ადამიანებით, ამ ქალაქის სილამაზით. კიდევ ერთი დღის განმავლობაში, რაც წინ მაქვს, მაქსიმალურად შევეცდები აღმოვაჩინო ეს ქალაქი. უკვე ძალიან შემიყვარდა ხაჭაპური. უკვე მაქვს მოლოდინი, რომ დავბრუნდები იმისთვის, რომ ვნახო, როგორ ამუშავდება ის ყველაფერი, რაზეც მეც და საელჩოს აქაურ გუნდსაც გვქონდა საუბრები. Maybe we can meet. იქნებ უკვე მეორე ვიზიტის დროსაც შევხვდეთ აქ, ამ სტუდიაში და ერთად შევაჯამოთ შედეგები. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მადლობა ჩემს რესპონდენტს, რომ დატვირთული სამუშაო გრაფიკის პირობებში მაინც შეძლო და მოიცალა ანალიტიკასთვის. ეს იყო გაერთიანებული სამეფოს სავაჭრო კომისარი აღმოსავლეთ ევროპასა და ცენტრალურ აზიაში, კენან პოლეო. მასთან ინტერვიუში გაერთიანებულ სამეფოსთან ვაჭრობის ტენდენცია ვახსენეთ და მინდა ცოტა უფრო მეტად შეგიქმნათ დიდი სურათი. 2023 წლის იანვარ-სექტემბრის მონაცემებით სავაჭრო ბრუნვა $37 მილიონს აჭარბებს. ხედავთ ახლა თქვენს ეკრანებზე ტრანსპორტის სახეების მიხედვით როგორ ნაწილდება ვაჭრობა. ყველაზე აქტიურია საავტომობილო გზით ვაჭრობა, შემდეგ საზღვაო და ბოლოს საჰაერო. ექსპორტის მიხედვით 2023 წლის იანვარ-სექტემბერში გაერთიანებულ სამეფოში ყველაზე დიდი რაოდენობით რეზინის პნევმატური სალტეები და საბურავები გავიტანეთ. საექსპორტო ტოპ ხუთეულში შედის ასევე მაისურები, თბილი კვარტები და მანქანიდან ხელით ნაქსოვი, სხვა ტრიკოტაჟის ნაწარმი, ყურძნის ნატურალური გვინოები, ძვირფასი ლითონების ნარჩენები და ჯართი და მანგანუმის ოქსიდები. იმპორტის მიხედვით 2023 წლის იანვარ-სექტემბერში გაერთიანებული სამეფოდან ყველაზე დიდი რაოდენობით შემოვიტანეთ ბულდოზერები, ავტოგრეიდერები, ექსკავატორები, სატკეპნი მანქანები და სხვა. საიმპორტო ტოპ ხუთეულში შედის ასევე მსუბუქი ავტომობილები, სასმელების წარმოებაში გამოსაყენებელი ნარევები, ეთილის სპირტი, სპირტიანი სასმელები და ვაქცინები, სისხლი და იმუნური პროდუქტები. შეგვიძლია ვნახოთ ტურისტული ვიზიტ ების დინამიკაც. გაერთიანებული სამეფოდან ნათლად ჩანს კოვიდის გავლენაც და ისიც, რომ პოსტკოვიდურ პერიოდში პრინციპში 2022 წლის ჩათვლით ტურისტული ვიზიტების რაოდენობა სულ მზარდია, თუმცა პანდემიამდელ პერიოდს ჯერ კიდევ მკვეთრად ჩამორჩება. 2023 წლის იანვარ-სექტემბერში გაერთიანებული სამეფოდან 12.922 ვიზიტორი შემოვიდა და საქართველოში საშუალოდ 6 დღის განმავლობაში დარჩა. თქვენს ეკრანებზე ახლა ახალი გრაფიკა ჩანს.
ეს გრაფიკი აღწერს გაერთიანებულ სამეფოდან განხორციელებულ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს 2016-2022 წლებში. 2022 წელს წინაწელთან შედარებით პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა გაერთიანებული სამეფოდან თითქმის 28%-ით არის შემცირებული. მათი წილი 2022 წელს მთლიან უცხოური ინვესტიციებში 20.8%-ი იყო. 2022 წელს გაერთიანებული სამეფო ნომერ პირველი უმსხვილესი ინვესტორი ქვეყანა იყო საქართველოსთვის, მას მოსდევს ესპანეთი, ნიდერლანდები და ამერიკის შეერთებული შტატები. სექტორების მიხედვით რომ შევხედოთ, 2022 წელს ყველაზე მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია ჩაიდო საფინანსო სექტორში. ინვესტორებისთვის მიმზიდველ ტოპ 5 სექტორს შორის ასევე ტრანსპორტი, ინფორმაცია და კომუნიკაცია, სასტუმროები და რესტორნები და პროფესიული და სამეცნიერო საქმიანობები. აქვე ვთქვათ, რომ საქართველოს ორივე უმსხვილესი ბანკი ლონდონის საფონდო ბირჟაზეა წარმოდგენილი. როგორც კენან პოლე უმსრულად ლეგიტიმურად აღნიშნა, გაერთიანებულ სამეფოს ძლიერი მხარე ნამდვილად არის საფინანსო სერვისები და მათი განვითარების ხარისხი და ტემპი. ამიტომ, რა თქმა უნდა, კარგია, რომ ფინტეკ ფორუმს მხარდამჭერად უკვე მეორე წელია, სწორედ გაერთიანებული სამეფო დგას გვერდით. სიმართლე გითხრათ, საკმაოდ რთულია საქართველოში ფინტეკ ინდუსტრიაზე მკაფიო წარმოდგენა შეიქმნა რიცხვებში და ტენდენციებში. ასეთი კვლევები ღია წყაროებზე ნამდვილად არდევს, რაც ფიქრობ შეცდომაა, რადგან ასეთ პირობებში საკმაოდ რთულია მტკიცებულებებზე დაფუძნებული მსჯელობის წარმართვა. მწირი ინფორმაციიდან, რაც ხელმისაწვდომია და რაც სანდოდ ჩავთვალე, რამდენიმე მიგნებას გაგიზიარებთ. ფინტეკ ინდუსტრიის განვითარება საქართველოს ეროვნული ბანკის 2023-2025 წლების საზედამხედველო პრიორიტეტების ტოპ 5-ეულში შედის. ამ დოკუმენტიდან ჩანს, რომ სები ჩართულია ფინტეკ საქმიანობისთვის საბაზისო ინფრასტრუქტურის შექმნაში, რომელიც ორი ვექტორისგან შედგება. ესენია ფინანსური ინფრასტრუქტურის და საზედამხედველო ჩარჩოს განვითარება. სხვათა შორის, როგორც ამ გადაცემისთვის მზადებისას მოვიძიე, 2023 წლის აპრილში მსოფლიო ბანკს წამოუწყია პროექტ FAST, რომელიც მხარდაჭერილია ბილ და მელინდა გეიტსების ფონდის მიერ და რომელიც მხარს უჭერს სწრაფი გადახდების სისტემის განვითარებას, როგორც ცოდნის, ადვოკატირების და უნარების განვითარების, ისე ტექნიკური და ინფრასტრუქტურული გამართვის თვალსაზრისითაც. ეს პროექტი ფარავს მათ შორის საქართველოსაც. ყველაზე სანდოწყაროდ რიცხვების და ტენდენციების საკითხში მსოფლიო ბანკის The Global Findex Database მიიჩნია, რომელიც 300-ზე მეტ ინდიკატორს აერთიანებს ისეთ თემებზე, როგორებიცაა ანგარიშის ფლობა, გადახდები, დანაზოგები, კრედიტები და ფინანსური მედეგობა. ფინდექსის მონაცემები ჩაშლილია ქვეყნების, რეგიონის და შემოსავლების ჯგუფების მიხედვით. მონაცემები ასევე დაჯამებულია სქესის, შემოსავლების, სამუშაო ძალაში მონაწილეობის, ასაკის და სოფლათა ქალაქად ცხოვრების მიხედვით. ბოლო ინდექსი 2021 წლით თარიღდება და აჩვენებს, რომ ტრანზაქციების ანგარიშების მფლობელობა საქართველოში ბოლო 10 წლის განმავლობაში გაორმაგდა და 2021 წელს 70.9%-ს მიაღწია. ზრდასრული მოსახლეობის 62% ციფრულ გადახდებს იყენებს. ინდექსი იმასაც აჩვენებს, რომ ფინტეკ ინდუსტრიის განვითარების გზაზე საქართველოს გამოწვევაც ბევრი აქვს. ფინანსური წიგნიერების დაბალი დონე, ფინანსურ პროდუქტებზე დაბალი ხელმისაწვდომობა, დანაზოგების დაბალი დონე. ეს გამოწვევები ინდექსის მიხედვით თავს განსაკუთრებული სიმწვავით იჩენს გარიბ ოჯახებში და მიკრო და მცირე ზომის მეწარმეებში განსაკუთრებით სოფლად. რის გაზიარება შეუძლია საქართველოში ფინტეკ ინდუსტრიას გაერთიანებული სამეფოს გამოცდილებისგან და რას ემსახურება ზოგადად ფინტეკ ფორუმი, რომელიც უკვე მეორე წელია ტარდება? ფინტეკ ასოციაციის ხელმძღვანელი დავით კიძე მიერთდება სტუდიაში. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა. დათო, მოდი ფორუმზე საუბრით დავიწყოთ. ანუ უკვე მეორედ ტარდება. რა არის, ესე ვთქვათ, ამ ფორუმის მიზანი? რით იყო წელს გამორჩეული და ვთქვათ პირველ წელს ჩატარებული ფორუმიდან ვთქვათ რა შედეგები, რა გავლენები გამოიყვარა, ესე ვთქვათ, აი მეორე ფორუმსაც? ფორუმი ზოგადად მოკლედ ვიტყოდი, რომ პირველში დავიწყებ იმით, რომ მადლობა მინდა, რა თქმა უნდა, გადაუხადო ბრიტანეთს საოჩოს ასეთი ღონისძიებების, უკვე ღონისძიებების, უკვე მეორე წელი ატარდება ორგანიზებისთვის და მიხარია, რომ საქართველოს ფინტეკ ასოციაციაც შესაბამისად ერთ-ერთი მთავარი პარტნიორია ამ ღონისძიების ორგანიზებაში.
Mizani am colaborat cu unul dintre sacartelul popularizării, sacartelul popularizării, tangan sa potrivit cu ce pânășe vor de Britanetia, mitoro Europa smașta bita, zogat soplios smașta bita, Britanet de Britanet titluva număr meure bazrat, stidi de smichedvit, inovație de smiched, da zogat da testat canuitare bizdoni smichedvit, pirul magazin vari americii șerte bolștate bita, tot ce meure advozen, smașta bita vidan gaum dinare, sari de Britanet. Și să vă amintesc, ce întâi zâliam nișnolovan, iar o cartul realoba. Așa că argat armoi chino să se trimisnă la un bazar de imi doro priau dar își mișcă din ele britanul companie bisa cartul tida interesat. Chiar forum de tăgul nișnet romiu credat imi sau cartul bazarii vătcom na mașta băbit patara da din britanie na xos să sfermiva. Tumtza chiar guagus calcul mi-mizi doar la ba imi cut cutul chiar tân ședere bide marti vida mocnili infrastructura da sărteșorii sa companie bisericile băsă interesoi o să cartul și musla imi cut cutro așa că te greți o debule regionaluri hubi romul italian beuri italian cu cel sau rotam azi o să asumăm marturile bide și ei cunosc amită o guagus imediro fintech ispero da zogat finanțul tehnologie bista Finanțe bispero, o laze didi potențial, dacă o laze didi realuri, iar on am văzut gahtes, habi regionul, regionul ucelși. Ce s-a etap za ea dată? Da, tu cu atâta ai rat să zârdis, ca nu-i tare bis, tem, smaciori să ai cu el la priscat, holistin, ne-mi trați mucle, mimohilu, așa, e să-ți cuat ceauti, e ca maciori, tu cu atâta ca nu-mi de blobazis, mut, e strigă, bidan dat ca buli, tu cu atâta șase zile blobe bis, ca arma va bit, da, să șem de cu atâta. Da, uite, e psa, ca nu-mi de blobazit, sau ara, o dotic, ca un din are, da, o dat un amul, da, o dat un harki de vatru, bolul, am de inutelie, era unul banchi. Faptul că ovul cel s-a hal regulație s-a anunțat. Ertis creu, un ebreviar, o regulație bazristă, s-a altuis, s-a tam tkiv neulia, tu ți-am meores creu, este mi utite psima zero, bazarii se vitar de baro, imprenim de niahali, mutam și șemodis, da, s-a operație, bizat tranzacție, bizat tipe, bizat de niahali, da, inovație, ori șemodis, roșie să v-am spus, mas regulire va șir de ba. Cadia regulile baravis ar mocțons, magram, magis gareșe, a se tapze garda ovale. Și să amuse atac, erter tip niște nouăni elemente, iar el nu s-a sat smouț, de vreo cargă, gaitual, sunt așa și în toa și ezar, regulație bismocniloba. Tum sa regulație bismocniloba, autele, baravis ar se tapze romiște nouăni, am engoni amaze, au tahte. Acedan gaun dinare, arsebul realoba, cad, obs, da, zogadat, motamașe, bismocniloba, de nu bidan gaun dinare, ce au ieșit, am de nimic, este tu ico. Bazar de soluții, uzda huti compania, trebuie să urmăzdat compania să acerbeți. Asta e haza sa smeliaru, sarteșorii sa organizație bișemovidne, maciori sarteșorii britanului compania, sau de nimet visni șemovidne, romit asta e asociații istoria, umspulia si turculi compania șemovida, nacelsat, și să vom sad est schat opsimasro, da intereseba cartului bazris, mimartari sa acum odmizard. Tumca, arsebul zrigim imartule bebi, pirobitat, romul ligerki de ganutare pe saciureb, saciureb zrumlis gamot, pirobitat, sarteșori sa companie, sacatul și verșemudian, maciori sarteșori imartule baris, pirobitat, crowdfunding este imartule, romul capitalist bazris, alternativa te celebat, armogul de sacatul și romul treșciun zalien sa scot, cirdeba, și se vom să verșemudian imis gamot, rom, și se vom să regulatorul baza arsebul. Am bazis șemcneli vinunda i os, mandar italian, se tim capio, kitchus nișani, într-o idee și esak it hierunul bancis prerogativa și a tumca, am sak it hse aseve, finanțe sa ministrul smușovs, de economic sa ministrul smușovs. Amito, mand cerchide, didi kitchus nișani, rungurunda mohtis, am bazis regulir, vada vis mier, într-o ertis hreu, e covea cu trisogot, finanțuri inovație, erunul banc, magram meuris progurs capitalist bazari, economic sa ministrul, finanțe sa ministrul. Amito, gergerobit, gergerobit, de beuri rame, gasake tebelia, irti calsaharu, niadagi, zalian cargi, guact, empi, zalian cargi, conda, akamde, da imed suito, e pe bolodru, indeligami, tarabuli, molim, bise, de gat, tracerul, nu știam, itar, da, e za argamuicu, sam te pizdag de bazda, mumaval șicu, ideu, da, ideu, prometi, hrușec, oba, ikneba, e romul banki, spogan, sectorul, zgan, tarabuli, sau sa. Tu acus, sakartolos, sakmarisi, adamianuri, resursi, finansuri, resursi, radgan, mai în sambob tromcir, să tot cu care den capitalist, să tot cu muzidu, a hoi mistuis rom, tipi urat scoat, tipi se economica așenus, așenus cu atâta inovație, bze da puțină boli economica. Tavari problema dreșcui rat, să uit o dirat, aperhep, să gada tunda startup ecosistem izgamitare, bze da inovație, bze da strap danergoas, e saris capitalist arar se luba.
სოფლიო სტატისტიკა არსებობს, რომ დაახლოებით 74%-ზე მეტი სტარტაპების ფეილდება, ეგრეთ წოდებული, ანუ ბიზნესი ვერ ვითარდება. Მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს ეკოსისტემა მნიშვნელოვანი ქვეყნის განვითარებისთვის, იმიტომ რომ ზუსტად აი ამ ფეილებში, აი ამ წარუმატებლობებში იბადება ინოვაციები, რომლებიც მნიშვნელოვანია, რომ დაინერგოს. აქედან გამომდინარე, დღეს პირადად მე მაქვს შეხება უამრავ სტუდენტთან და ახალგაზრდასთან, რომელსაც ძალიან ბევრი იდეა აქვს, როგორც ფინტექის მიმართულებით, არამედ ზოგადად სხვა მიმართულებებითაც, თუმცა ეს იდეები მეტნაკლებად ჩანასახშივე კვდება იქიდან გამომდინარე, რომ რეალური ფულთან ხელმისაწვდომობის რესურსი საქართველოში გვაქვს ძალიან დაბალი. Საგრანტო პროგრამები არის ერთადერთი ორგანიზაცია ფაქტობრივად, რომელიც საგრანტო პროგრამებს გასცემს, ვიცით ეს ჩიტაზია საუბარი, ხოლო დაფინანსების თვალსაზრისით სტარტაპის დაფინანსების საბანკო პროგრამები სამწუხაროდ რეალურად არ არსებობს. კი, კომერციულ ბანკებს აქვს რაღაც გარკვეული თავისი სტარტაპ აქსელერატორების და რაღაც დაფინანსებების მცირე პროგრამები, თუმცა ეს არ არის საკმარისი. ზუსტად ამის გამო ქვეყანაში ძალიან ნელი ტემპით მიმდინარეობს ინოვაციების დანერგვა. Da, și să mămăsă ce în factorul ăsta am cu tchit, am cu tchit, de bule, de bule, să arte șorul să cam stil de baze. Romelul meu, să arte șorul să compania, da, interes de basa cartoful și da, și mă uitam să-i inovație, să romelul stau istan cu da energie. Ca să pic rofeu cu mai mulți probleme a ce. Ho, tu mi-ți asebe, aș să vă spun concretul ponde, ho, tu cot, venturul ponde, bi, angel investor, bi, mat tantu mușa, ho, tu cot, am forum stuhe, da, aseti tipis ponde, bis, muzie, bis, ce s-a zleblovit, da, iacra bariere, pshe, da, utrom, miu. Ხედავდი იმისა, რომ სავარაუდოდ ეს ფონდები, იმიტომ რომ ესენი მონადირეები არიან, ხომ, ამ ტიპის ინვესტიციებზე თავიანთი ბუნებით, ალბათ ისინი ცხედავენ, რომ აქ რაღაც გარკვეული პოტენციალი არსებობს, თუმცა, თქვათ, რა პოტენციალიც არსებობს, იმის შესაბამის აქტივობას ამ ფონდების მხრიდან ბაზარზე მაინც ვერ ვაკვირდებით. ჩემი დაკვირვება ასეთია. ნამდვილად ეგრეა, ვერ ვაკვირდებით. Venture-ul ფონდებზე და angel investment ფონდებზე სამწუხაროდ საქართველოში ძალიან დაბალი შესაძლებლობებია, მხოლოდ ერთი ორგანიზაცია მახსენდება, რომელიც ჩემი და დავასახელო, რომელიც angel investment-ით არის დაკავებული, თუმცა მისი მასშტაბებიც რეალურად არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ამ ეკოსისტემას და ამ ეკოსისტემის უბრალოდ შენებლობას ხელი შეუწყოს. რაც შეეხება საერთაშორისო ორგანიზაციებს, საერთაშორისო აი ამ venture-ul ფონდებს, რა თქმა უნდა, მაგათი ხედვა საქართველოს ზე არის ძალიან მწირი, ეს ერთი. მეორეს მხრივ, ზოგადად ფიქრობ, რომ ასეთი ტიპის აქტივობები, რომ საერთაშორისო ვენჩურული ფონდები დაინტერესდება ამ კუთხით, სახელმწიფო ჩამრევლობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ როგორც ეროვნული ბანკის მხრიდან, ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან და ფინანსთა სამინისტროს მხრიდან ფიქრობ, რომ მაქსიმალურად მეტი ღონისძიება უნდა გატარდეს, რომ ასეთ საერთაშორისო დონის ორგანიზაციები შემოვიყვანოთ. Ეს მეორე საკითხი და მესამე საკითხი პატარა ბაზარი. ეგეთი ტიპის მსხვილ venture-ul ფონდებს და angel investment-ის ფონდებს აინტერესებს მსხვილი ბაზრები, ძალიან დიდი ბაზრები. იქიდან გამომდინარე, რომ ეხა მაგალითად გვაქვს ერთ-ერთი ისეთი საერთაშორისო აღიარებული აქსელერატორიული კომპანია, რომელსაც ახლოს არ დავასახელებ, ცხადია, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ისინი საქართველოს უკვე რამდენიმე წელი აქტიურობენ, მაინც პრობლემაა ისევ და ისევ ქართული სტარტაპების, ასე ვთქვათ, მიზიდვა. Ანუ მეც პირადად ვარ ჩართული და ჩვენი ასოციაციაც პირადად ჩართულია, რომ დავეხმაროთ ამ ორგანიზაციას, რომ რაც შეიძლება მეტი ასეთი სტარტაპი იდეა მივიტანოთ. ამას ძალიან ბევრი მიზეზი აქვს. Ერთ-ერთი მიზეზი, რა თქმა უნდა, ეს არის განათლების დონე და ზოგადად სტუდენტების და ახალგაზრდების მხრიდან ეს, როგორ თქვა, მიდგომა, რომ გაბედონ და გააკეთონ, განახორციელონ საკუთარი იდეა და მინიმუმ რაღაცა ხორჩესხმა დაიწყონ ამ იდეის, ესეთი საკითხი. მეორეს მხრივ, ასეთი ტიპის ორგანიზაციებში რომ მიიღო მონაწილეობა, მინიმუმ პროტოტიპი უკვე უნდა ჰქონდეს შემუშავებული, რაც უკვე გარკვეულ დანახარჯებთან არის დაკავშირებული, ანუ მინიმუმ პროტოტიპის დეველოპმენტი რო გააკეთო და აპლიკაცია შექმნა, ან ვების, ან მობილური აპლიკაცია, ამას უკვე გარკვეული ინვესტიცია ჭირდება, რაც რეალურად ახალგაზრდა სტარტაპერისთვის ფიზიკურად ხელმიუწვდომელია. ჯიტას არსებობის ჯიტაშიც დაახლოებით ანალოგიური პრინციპია, ჯიტას აქ ცირესაბრალ პროგრამებს, რომლებიც ვთქვათ პროტოტიპის შექმნისთვის
შეიძლება გამოიყენო, თუმცა ესეც არ არის საკმარისმან დაახლოებით 50000-ზე საუბარი თუ სწორედ მახსოვს, რაც რეალურად არ არის საკმარისი არსებული საბაზრო ფასებიდან გამომდინარე უიმჟელოთ აპლიკაციის დემო ვერსიის აპლიკაციის დაწერას, რა ბიუჯეტი ჭირდება, ძალიან შორს არის თუნდაც ჯიტას საგრანტო პროგრამა. ჯიტა საგრანტო პროგრამა არის დამხმარე ინსტრუმენტი და ძალიან მაგარი დამხმარე ინსტრუმენტი, თუმცა უკანა მხარეს ჯერ კიდევ ძალიან ბევრი ბარიერია. თუმცა და მეორეს მხრივ, ანუ თუ იმის თანხა არ აქვს ადამიანს, რომ პროტოტიპი შექმნას, საერთოდ უნდა მოკიდოს ხელი ამ ბიზნესს? რა თქმა უნდა, უნდა მოკიდოს. ეს არის ზუსტად ინოვაციების ამ მიდგომა, რომელიც მსოფლიოში რეალურად გავრცელებულია. მიდგომა იმისი, რომ ახალი იდეა, ახალი აპლიკაცია შეიძლება იმუშაოს. აქ მთავარი ფაქტორი არის ის, რომ აი ზუსტად იდეა როგორც კი იბადება, ამ იდეის დამუშავება იყოს პირველ ეტაპზე შესაძლებელი, რაც ასევე ძალიან დაბალ ხელმისაწვდომია ახალგაზრდებისთვის. აქსელერატორული პროგრამები, რომლებიც თქვათ იდეაში უნივერსიტეტებს უნდა ქონდეთ, შეიძლება ითქვას, რომ უმრავლესობაში ეს უმოქმედოა. ძალიან ბევრი უნივერსიტეტი ძალიან მესმის და ვხედავ, რომ რაღაც აქსელერატორული პროგრამები აქვს და მსგავსი ტიპის რაღაცა დამხმარე ინსტრუმენტები აქვს, მაგრამ ფაქტი არ ეს უმოქმედოა. უმოქმედოა იმიტომ, რომ მე პირადად არ მინახია არც ერთი ისეთი, თუ მინახია და ალბათ ერთი ან ორი ისეთი სტარტაპ პროექტი, რომელმაც რეალურად უნივერსიტეტიდან გამოვიდა, უნივერსიტეტში საინკუბაციო თქვათ სტეიჯი გაიარა და მერე გადავიდა რაღაც მომდევნო ლეველზე, რომელიც უკვე ინვესტირებამდე ან თუ და პროტოტიპის შექმნაზე ან რაღაცა გზა გააგრძელა. მე პირადად ესეთი არ შემხვედრია, ან შეიძლება ერთი ან მაქსიმუმ ორი გამახსენდეს, რაც უკვე პრობლემაა. შესაბამისად, საუნივერსიტეტო ბაზა, ვინც რეალურად იძახის, რომ ჩვენთან არის აქსელერატორული პროგრამები, რეალურად კრედიტი უნდა იყოს. თავისთავად, იმიტომ რომ ინოვაციების წყარო დღეს არიან ახალგაზრდები, სტუდენტები, რომლებსაც აქვს უამრავი იდეა, რომლებიც ასე თქვათ სტერეოტიპულად გარემოს არ უყურებენ. ჩვენ განსხვავებით უკვე ამდენ წლის გამოცდილებით, ჩვენ გვაქვს უკვე სტერეოტიპები და პატერნები, ეგრეთ წოდებული, ჩამოყალიბებული, რომელიც სხვა კუთხიდან დაнахვის შესაძლებლობას გარკვეულწილად არ გვაძლევს. სტუდენტებს კი პირიქით, აბსოლუტურად ალტერნატიული ხედვა აქვს და შეუძლიათ ისეთი რაღაც დაინახონ, რასაც ჩვენ ვერ ვხედავ. შესაბამისად, ამათ უნდა მივცეთ გასაქანი, რომ თითოეული იდეა, რაც თქვა სტუდენტში დაიბადება, მას უნდა კონდეს შესაძლებლობა, რომ მინიმუმ დამუშავდეს. უნდა გამომდიდრდეთ. უნდა გამომდიდრდეთ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა და თუ რომ იყავით ჩემთან ერთად, ესკო დავით კიკვიძე, დიდი მადლობა მას. ყოველთვის როცა მსგავს თემებს ვეხები, ერთი კითხვა მიტრიალებს თავში: სად მოიაზრება ამ სურათში ინვესტორი, რეალური ინვესტიცია და მართლა შეიძლება თუ არა ვინმეს რომ ფურცელზე სისტემას გამართავს და ის შემდგომ ნამდვილად იმუშავებს. ამიტომ გადაცემის ბოლო ნაწილს დიდი სურათის შეფასებას დავუთმობთ. რა სჭირდებათ ინვესტორებს იმისთვის, რომ საქართველო მართლა კლაც გახდეს ფინანსური ჰაბი, რის პოტენციალსაც ცებიც ხედავს თავის აზრდამხედველო სტრატეგიაში და როგორც ეს მათ შორის მთავრობასაც უნდა. 2021 წლის 16 დეკემბერს საქართველოს მთავრობამ გააფორმა ხელშეკრულება აქტივების მმართველ კომპანია Rothschild & Co-თან, რომლის მიზანიც საქართველოს რეგიონულ ფინანსურ ჰაბად გარდაქმნის სტრატეგიის მომზადებაა. მას შემდეგ თითქმის 2 წელი გადის, თუმცა საჯაროდ გამოქვეყნებული სტრატეგია არ ჩანს. პროექტის შინაარსთან დაკავშირებით განცხადება გაკეთდა 2022 წლის 17 იანვარს. მაშინ ითქვა, რომ შეიქმნებოდა ახალი ტიპის თავისუფალი ინდუსტრიული ზონა, სახელწოდებით სპეციალური ფინანსური ზონა, სადაც საერთაშორისო კომპანიების ოფისები განთავსდებოდა. მაშინ ითქვა, რომ თბილისის ზღვასთან, ასევე გონიოში 100 ჰექტარზე შეიქმნებოდა სპეციალური ფინანსური ზონები, სადაც საერთაშორისო კომპანიების საგადასახადო შეგავათების სანაცვლოდ გააკეთებდნენ მრავალ მილიონიან ინვესტიციებს და დაასაქმებდნენ პირებს. თუმცა ამ ერთი საჯარო განცხადების მიღმა დეტალები აღარ თქმულა. ასევე არ არის ცნობილი, რა სახით იყო ამ პროექტის შემუშავებაში ჩართული Rothschild & Co, თუ ეს თავად მთავრობის ადმინისტრაციის იდეას წარმოადგენდა. 2022 წლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიშის მიხედვით წლის განმავლობაში რეგიონულ ფინანსურ ჰაბად გარდაქმნის სტრატეგიის მომზადების საკონსულტაციო სამუშაოებზე 3,745,904 ლარი დაიხარჯა. 2023 წლის ბიუჯეტით კი ამ აქტივისთვის 5,903,658 ლარი არის გამოყოფილი, ხოლო წლის პირველ ნახევარში ათვისება 1,907,890 ლარს შეადგენდა. მთავრობის ადმინისტრაცია პერიოდულად ავრცელებს პრეს-რელიზებს ირაკლი ღარიბაშვილისა და Rothschild & Co-ს მარ
martwell partnerebtan matchoris malerde rochildtan shekhvedrebis taobaze bolos aseti shekhvedris shesakheb informatsia 2023 tsilis 25 iblis gavtselda შეხვედრაზე განიხილეს საქართველოს რეგიონულ ჰაბად გარდაქმნის დოკუმენტი, რომელზეც მიმდინარეობს მუშაობა და რომლის მიზანია ქვეყანა გადაიქცეს მულტიფუნქციურ ჰაბად, როგორც ტექნოლოგიების, ისე განათლებისა და ფინანსური სერვისების მიმართულებით. Gadacemistvis mzadebisas tskhadia kidev ertkhel mimartet ekonomikis saministros da sakartvelos mtavrobis administratsias rom daezustebinat raime detali rats natels gakhti da rashi gadavikhadet gadasakhadebis gadamktelebma sakmaod suqe tankha rogorts chans mtavrobashits dainteresnen da albat dros chirdebet rom konkretulad gaerkunen miuget tu ara raime sargebeli gadakhtil milionebshi chuen tskhadia velodebit da rasats gvetqian tu gvetqian tkuens gagiziarebt amistvis zalyan bevri platforma gvaqs Habat შედგომა საინვესტიციო რეიტინგი ჩშირდება. Მოდი მოკლედ გადავალოთ თვალი სად არის საქართველოს სხვადასხვა საერთაშორისო რეიტინგო კომპანიის რეიტინგში. Სუვერენულ საკრედიტო რეიტინგი ეს არის ქვეყნის შეფასება თუ რამდენად რისკიანია ამ ქვეყანაში ინვესტირება ან რამდენად რისკიანია ამ ქვეყნის რეზიდენტებზე ფულის სესხება, როგორც მთავრობაზე ასევე კერძო სექტორზე. Საერთაშორისო კაპიტალის ბაზარზე ხელმისაწვდომობისთვის ქვეყნებისთვის კარგი რეიტინგის ქონა უმნიშვნელოვანესია, რაც მეტია რეიტინგი ქვეყანას უფრო ნაკლებ პროცენტში შეუძლია სესხის აღება, ინვესტორები კი ქვეყანაში ინვესტირების გადაწყვეტილებას უფრო იოლად იღებენ, უფრო ნაკლები მოგების მარჟას ჯერდებიან. Ქვეყნების საკრედიტო რეიტინგის შეფასებისას ისეთი სააგენტოები, როგორც არის S&P Global-ი, Fitch-ი, Moody's-ი, უყურებენ ქვეყნის სრულ მაკროეკონომიკურ და ფისკალურ ჩარჩოს, ბიუჯეტის შემოსავლებს და ხარჯებს, ვალის და დეფიციტის დონეს, ქვეყნის ვალუტის და ინფლაციის დონის სტაბილურობას, ცენტრალური ბანკის დამოუკიდებლობას დებლობის საკითხ პოლიტიკურ თუ ბუნებრივი კატაკლიზმების რისკებს ქვეყნის საგადასახდელო ბალანს დემოკრატიის ხარის და კიდევ სხვა მრავალ ფაქტორს რომლებიც ქვეყნის ეკონომიკის გადახდის უნარიანობასთან არის დაკავშირებული საკრედიტო სარეიტინგო სააგენტოები შემდგომ ქვეყნებს ორ ძირითად ჯგუფად ალაგებენ ესენია საინვესტიციო და არასაინვესტიციო ხარისხის მქონე რეიტინგების მქონე ქვეყნები საინვესტიციო კატეგორიას განეკუთვნება ყველა შეფასება რომელიც AA-დან BBB+ სამდეა, ხოლო მის ქვემოთ არსებულ შეფასება სპეკულატიური ხარისხის რეიტინგი ეწოდება. Საქართველოს საკრედიტო რეიტინგი სწორედ სპეკულატიური რეიტინგის ზონაშია და BB შეადგენს. Თუ კი ქვეყნის რეიტინგი ორი საფეხურით გაუმჯობესდება, ის BBB-ზე გადაინაცვლებს და საქართველოს რეიტინგი საინვესტიციო ხარისხის გახდება. Თუმცა ისიც უნდა გვახსოვდეს ალბათ, რომ რეიტინგის ბოლო გაუმჯობესებას დაახლოებით 9 წელი დასჭირდა. Ამჟამად ყველაზე მაღალი AAA კატეგორიის საკრედიტო რეიტინგები აქვთ ისეთ ქვეყნებს, როგორც ავსტრალია, ლუქსემბურგი, დანია, შვეიცარია, ნორვეგია, სინგაპური და ნიდერლანდები. Ერთი საფეხურით უფრო დაბალია ამერიკის შეერთებული შტატების, საფრანგეთის თუ ბელგიის მაჩვენებელი, ხოლო ყველაზე დაბალი საკრედიტო რეიტინგი აქვთ ქვეყნებს, რომლებშიც სიგარიბე, კორუფცია, ცუდი მმართველობა, მაღალი ინფლაცია თუ მიმდინარე ომები დეფოლტის რისკებს წარმოშობს. პაატა შურღაია და ალექს პეტრიაშვილი მიერთდებიან პირდაპირ ეთერში, მათთან ერთად შევაჯამებ დიდ სურათს და შევეცდებით გავარკვეთ, რა სჭირდება დღეს საქართველოს იმისთვის, რომ როგორც კენან პოლეომ არაერთხელ გაუსვა ხაზი გადაცემის დასაწყისში, ჭეშმარიტად გლობალური მიმზიდველობა შევუქმნათ საქართველოს. Მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Ვუკო, თქვენგან დავიწყებ საუბარს და პირველ რიგში მინდა რომ გამოვეხმაუროთ, აი დღეს რა მოვლენებსაც ვაკვირდებოდით მთელი დღის განმავლობაში, ერთი ასეთი მოვლენა იყო საქართველოს პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცესი, ესე ვთქვათ, საქართველოს პარლამენტში. Სჭირდება თუ არა დღეს საქართველოს ასეთი ტიპის მოვლენები და აი რას კარგავთ იმ პერიოდში, როდესაც ვთქვათ, ცხედვართ და თვალს ვადევნით. დიდი მადლობა ელენე მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ყოველ გვარი კეკუცობის გარეშე გეტყვით, რომ მთელი დღის განმავლობაში ნამდვილად არ ვადევნებდით ალყურს, ასეთ რამდენიმე ინფორმაციას მოვკარი თვალი. თავისთავად, როცა დაიწყო ეს პროცესი, იყო ძალიან ნეგატიური ქვეყნისთვის. Რა თქმა უნდა, ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, კოლეგებთან მუდმივი კონტაქტი გვაქვს, ევროპელ დიპლომატებთან, ევროპელ მკვლევარებთან. ჩვენი რონდელის ფონდი მუდმივად ატარებს ღონისძიებებს, ვებინარებს და ასე შემდეგ, მაგრამ
ეს ყველაფერი ცხადია, ცალკე აღებულათაც რომ ყოფილიყო სხვა დროში, მაინც დამაზიანებელი იქნებოდა ერთმნიშვნელოვნად, ვინაიდან საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს იმპიჩმენტის პროცესს უწყობენ მისი საკონსტიტუციო უფლება მოსილების განხორციელებისთვის. Არ და ვერ შევალ, პოზიციები დააფიქსირეს მოსამართლეებმა, დააფიქსირეს ადვოკატებმა და ასე შემდეგ ნდობით აღჭურვილმა პირებმა ამდენად დაირღვეს თუ არ დაირღვეს, ჩემთვის ცხადია ეს, რომ მან თავისი მოვალეობები შეასრულა, მაგრამ აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი საქართველოსთვის, ისტორიული მომენტი მოდის დღეების ცოტა ხანში, ნოემბრის პირველ რიცხვებში, სავარაუდოდ 8 ნოემბერს თარიღი გამოიკვეთება, ევროკომისიამ უნდა გაავრცელოს ზანგარიში გაფართოებასთან დაკავშირებით საქართველოს, უკრაინას, მოლდოვას, სხვა ბალკანეთის, დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებთან დაკავშირებით უნდა იყოს ეს ანგარიში. ვისაც კი შევხვდით ამ დრომდე, ვისგანაც კი მოგვისმენია პოზიციები, ყველასთვის გაურკვეველია, ყველა გაუგნებულია, რომ რატომ აი კონკრეტულად ამ თემაზე, რატომ ეხლა, რატომ საქართველოს ხელისუფლება ასეთ მომენტში, ასეთ ვითარებაში იწყებს იმპიჩმენტის პროცესს იმ პოლიტიკური ფიგურის მიმართ, რომლის ხმაც ყველაზე ხმამაღლა ისმის ხელისუფლებიდან ევროინტეგრაციის, ევროპული ინტეგრაციის მიმართულებით. მე ამ კითხვებზე პასუხ გაცემული მაქვს ჩემთვის, მაგრამ თქვენს კითხვაზე პასუხად გეტყვით, ელენე, რომ მხოლოდ და მხოლოდ ზიანის, მხოლოდ და მხოლოდ ნეგატივის მომტანი არის ეს ჩვენი ქვეყნისთვის. ის შეფასებებიც კი, რომელიც გაისმა და როგორც ხდება და როგორც მიმდინარეობს ეს პროცესი, ნუ რავის მოექნება იმის ილუზია, რომ აქ რაღაცა ლოკალურად ტელევიზიებში და ადგილობრივად არის ეს ჩაკეტილი ძალიან, და მიუხედავად იმისა, რომ არ დაუშვეს დიპლომატები მიიღებენ ზედმიწევნით ინფორმაციებს ყველა აი ამ პროცესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მათაც ეკითხებიან ევროპელი პოლიტიკოსები, მათაც ეკითხებიან ევროპელ პოლიტიკოსებს ევროპელი გადასახადების გადამხდელები, რატო უნდა მიიღოთ ეს გადაწყვეტილება კანდიდატის სტატუსის. ჩვენ, ჩვენი ორგანიზაცია, ისევე როგორც სხვა ორგანიზაციები, მიუხედავად ამ ყველაფრისა, რომ ვართ ამ, ესე ვთქვათ, ავანგარდში, რომ მოუწოდოთ, იმიტომ რომ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია ერთ წინადადებას ვიტყვი, თვითონ კანდიდატის სტატუსი ეხლა არ განსაზღვრავს საქართველოს ევროპეიზაციის ბედს, აი დღეს ყვალ. ეს თუ არ იქნება ეს პასუხი, არ დაიხურება ეს ფანჯარა საბოლოოდ, ამ საქართველოს ევროპული პერსპექტივა მიღებულია. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ უკრაინას და მოლდოვას აქვს პერსპექტივა, კიდევ უფრო მეტად გაიზრდება ეს ნაპრალი ჩვენ შორის, რაც თავისთავად ძალიან ცუდია. ამაზე ფიქრობს ჩვენ პოლიტიკოსებზე უფრო მეტად ფიქრობენ ევროპელი პოლიტიკოსები, რომ ეს ნაპრალი არ გაიზარდოს და შემდგომში მერე სკეპტიციზმი არ ჩაანაცვლოს ეხლა დროებით გაჩენილი ეს ოპტიმიზმი, რომელიც არსებობს როგორც აღმასრულებელ ფთაში ევროპული სახელმწიფოების, ისე ზოგადად საკანონმდებლო ორგანოებში. საქართველოს კონკურენტული უპირატესობა არის თუ არა ის, რომ ის არის დემოკრატიული სახელმწიფო და ერთ დროს თქვა დემოკრატიის შუქურადაც იწოდებოდა, ხომ? და რეალურად არის თუ არა ამ რეგიონში განსაკუთრებით მის დემოკრატიულობაზე მიბმული, მათ შორის ეკონომიკური კეთილდღეობის ძალიან დიდი წილი. გეოპოლიტიკურ მდებარეობასთან ერთად ჩვენი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი იარაღი და უპირატესობა შეიძლება იყოს, მე არ ვიტყვი დაბეჯითებით, რომ არის, იმიტომ რომ არ არის დღევანდელი მდგომარეობით. საქართველო იყო დემოკრატიის შუქურაც, იყო აღმოსავლეთ პარტნიორობის ჩემპიონიც, იყო მოწინავე ქვეყანაც. დღეს სხვანაირი შეფასები, დიახ, სხვანაირი შეფასებები ისმის, რაც არ უნდა ჯიუტად ამტკიცებდეს კონკრეტული პოლიტიკოსები და კონკრეტული ხელისუფლების წარმომადგენლები. დღეს საქართველოს ეს სტატუსები დაკარგული აქვს, მაგრამ საქართველო არ არის ბუნებრივია
საბედნიეროდ არც ავტოკრატია, არც დიქტატურა, განსხვავებით რუსეთისგან. Მაგრამ საქართველოს ჭირდება აი ამ ნაბიჯების გადადგმა, აი ამ რეფორმების განხორციელება. Არა იმისთვის, რომ ბრიუსელში ვინმეს თავი მოვაწონოთ. Არა იმისთვის, რომ იქ რაღაცა განსაკუთრებული აღტკინება იყოს, რომ აი მათმა ძალისხმევა მე შედეგი გამოიღო. Არამედ პირიქით ჩვენი ქვეყნისთვის არის ეს მნიშვნელოვანი, როდესაც სასამართლო თავისუფალია, როდესაც გადაწყვეტილებებს იღებენ სახელმწიფო ინსტიტუტები, რა არა კონკრეტული ერთი ყველაზე გავლენიანი და მდიდარი ადამიანი, უცხოელი ინვესტორებისთვის ეს სრულიად ღირსეული და ღირებული და საიმედო ინვესტორებისთვის სრულიად სხვანაირ მიმზიდველობას ქმნის. ცხადია, ასეთ პირობებში, ასეთ ვითარებაში უფრო ავანტურისტების სამიზნე შეიძლება იყოს საქართველო, რომ ესეთი ფორმით არაფორმალური ურთიერთობების მოწესრიგებით და სცენის მიღმა შეთანხმებების გაფორმებით განახორციელოს ვინმე ინვესტიცია. მადლობა, მომიგბრუნდებით. პატა, კიდევ ერთ მოვლენას გამოვეხმაუროთ. ხომ დღეს იყო ის დღე, როდესაც, ასე ვთქვათ, საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა წარმოადგინა ფინანსური სტაბილურობის ანგარიში, მოვისმინეთ რაღაც ახალი ხედვები საბანკო სისტემის მოწესრიგებასთან დაკავშირებით. Ეს მოვლენები, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, ყველა ვიცე-პრეზიდენტი არ იყო წარმოდგენილი, რასაც ხედავთ, სჭირდებოდა თუ არა საქართველოს და იყო თუ არა ხელოვნურად შექმნილი თქვენი გადმოსახედიდან რყევები, რომლებიც საქართველოს ამ ეტაპზე არ სჭირდებოდა. ეროვნული ბანკის ყურას. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. დიახ, მე ვფიქრობ, რომ თვითონ ეროვნული ბანკის ეს პრობლემატიკა, რომელიც არის, ანუ ჭალებში ესეთი კრიზისი, რომელსაც დავარქვით, ანუ კრიზისის ფორმა არ არის ის, რომ ეგრევე შეიძლება გაჩნდეს რაღაცები. ეს პრობლემები შეიძლება თვალ და ზეგ ან რაღაცა პერიოდის გასვლის შემდგომ დაგვიდგეს. რაც შეეხება თვითონ დევანდელ ნაწილს, თქვათ ფინანსურ ნაწილზე, რაც ცვლილებებით ხდება ან შეიძლება დაიგეგმოს, ეს არის ასე მოკიპეთება რაღაცების გალამაზება იმ საკითხების, რომელიც თქვათ მანამდე დაფიქსირდა, ანუ რაღაც თემები წამოიწიოს წინ, რაც შეიძლება იყოს პოზიტიური ნაწილიც, ანუ პოზიტიური თემა. თუმცა იგივე ხა თქვენ წინა ბლოკში ისაუბრეთ ფინტექთან დაკავშირებით, ის ხალხი, რომელიც მუშაობდა და გუნდი, რომელიც ამ განვითარებას კურირებდა, თქვენ ნაწილი ჩამოშორდა, ვიღაცები დარჩა. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცა კუთხით იზალა, ანუ ეს ხალხი ხო არის პოლიტიკური ხალხი, ანუ რესურსები, ეს ადამიანები, ესენი იყვნენ თვითონ აღმასრულებელი გუნდი, რომელთაც რაღაცა კონკრეტული მიმართულება გაჰქონდათ, ხო? ანუ შესაბამისად, ამავე დროს ეს თვითონ ეროვნული ბანკის და ფინანსური და რეგულირების კუთხით არ არის ისეთი მომენტი, რომ თქვენ მარტივად ვიღაცა მოიყვანოთ და შეიძლება განავითაროს. ანუ აქ ჭირდებათ დროის გარკვეული ციკლის ისტორიის დაგროვება, რესურსების დაგროვება, როგორიც სხვა საქმეობაც კონტაქტების ნაწილი, სანდოობის მოპოვება და შესაბამისად ის რესურსები, რომელიც იყო ჩასმული ამ საზოგადოებაში, რომ შედეგი და ასე ვთქვათ რაღაც კულტივირება მომხდარიყო და შედეგი მოგვემკო, აღმოჩნდა, რომ ეს ნაწილი რაღაცა ინფორმაციის და მათ შორის რესურსების დაიკარგა. აქედან გამომდინარე, თუ ვიყავით რაღაცა სხვადასხვა მიმართულებებით წინ, დღეს ვიწევს ისევ გუნდის შეკრება, ისევ ახალი, ასე ვთქვათ, ფუელის მიწოდება, ჯაჭვის მიწოდება და ყველაფრის აშენება. ვფიქრობ, რომ ამას რო დაჭირდება და თვითონ შედეგების კუთხით შეიძლება ყველაფერი წინ შემდგომ დაგვდის და ეს არ არის მარტივი. ჩვენ საუბარს დავარქვი დიდი სურათი და ეკონომიკა და რა ახდენს გავლენას განვითარებაზე და პატა, როგორ ხედავთ, ხშირ შემთხვევაში ითვალისწინებს ხელისუფლება პოლიტიკის წარმოების პროცესში, კონკრეტული ნაბიჯების გადადგმის პროცესში იმას, რომ ამ დიდ სურათს გავლენა აქვს მათ შორის კეთილდღეობაზე, ეკონომიკაზე და რეალურად აისახება ბევრი კუთხით, ხო? მაგალითად, ჩვენ ვნახეთ, რომ კიდევ გაყიდა რეზერვები საქართველოს ეროვნულმა ბანკმა, მას მოუწია ამის გაკეთება და ეს იმ ფონზე, როცა არც უკრაინაში ომი გამქრალა სადმე, არც ყარაბაღში დალაგებული სიტუაცია და ამას კიდევ ემატება ისრაელი და ის ომი, რაც იქ მიმდინარეობს. გეოპოლიტიკურადაც მიმდინარეობს, დიახ. ესეც ერთ-ერთი ნაწილი ეს რესურსები, რომელიც ხარჯება, რა არის ამის მიზეზი, ხო, რომ გამოვიძიოთ რეალურად. მე ყოველთვის ვამბობ, რომ ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის არ აქვს მნიშვნელობა რამდენი წელი გავა.
ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. ეს გამორიცხული არის, რომ ჩვენ ქვეყანამ სხვანაირად რაღაცა გააკეთოს, ანუ ააშენოს, ანუ რესურსები, ეკონომიკა ისე შეიძლება ჩვენ წარმოება გავხადოთ, რომ ექსპორტი იყოს პრიორიტეტი. Ვერ მოხდება ეს ვერანაირად სამწუხაროდ. Და როდესაც ვჯელოთ პირდაპირ უცხოური ინვესტიციებს, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები არ არის მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა ფინანსური რესურსის შემოსვლა საქართველოში, რომელსაც მოკლე ეფექტი აქვს. Ამას აქვს ძალიან დიდი ეფექტი, როგორც განათლების კუთხით, ისე ჩვენი საზოგადოების დაახლოების კუთხით ევროპასთან, იმიტომ რომ უბრალოდ ნებისმიერი კულტურა ის კომპანია, რომელიც შემოდის რესურსები, რომელსაც ჩვენ მოგ საქართველოს, სწავლობ იმ კულტურას, სწავლობ ბიზნესის კეთებას, ანუ ძალიან დიდი თანხა მიდის ინვესტიციის კუთხით, რა თქმა უნდა ირიბად გულისხმობ, ძალიან დიდი რესურსები ხარჯება მათ შორის ინფრასტრუქტურაზე და შესაბამისად და ყოველთვის ჩემი ასე პრიორიტეტი არის ის, რომ დაჭირდება საქართველოს ეკონომიკის კუთხით, ეს ანუ უნდა იყოს მდგრადი, განვითარებადი უნდა იყოს მათ შორის რო უყურებთ ბოლო სტატისტიკას პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ფაქტობრივად არაფერი არ ხდება, ახალი მოთამაშეები არ არის და წინა ბლოგის ასე ვთქვათ ცოტა რეპლიკა რო გავაკეთო, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დიდი ფული ჩავასხათ ტექნოლოგიებში, ეს გვჭირდება, ძალიან დიდი ფული უნდა ჩავდოთ ინოვაციებში და ძალიან დიდი ფული უნდა ჩავდოთ განათლებაში. ანუ კონკრეტული დარგობრივი განვითარება, იგივე ფინტექი იქნება ეს თუ ნებისმიერი სხვა მიმართულება, არ მოხდება. ანუ ჩვენ უნდა მივიდეთ მაკრო დონეზე, ტექნოლოგიებზე, ინოვაციებზე, ადამიანებს და შესაბამისად ეს გამოიტანს შედეგს უკვე ეკონომიკის წარმატობის და ეფექტიანობის კუთხით. კი, და სულ ბოლოს აი თქვი კიდეც ხომ რომ აი საკრედიტო რეიტინგებში საქართველოს დაწინაურებას დაახლოებით 9 წელი დასჭირდა. ხო, ახლა რომ ვუყურებთ, სულ რაღაც ორი საფეხური არის დარჩენილი იმისთვის, რომ მართლაც მივიღოთ ეს ნანატრი საინვესტიციო რეიტინგი. ასევე ალბათ კანდიდატის სტატუსიც არაერთხელ გვისაუბრია ჩვენ იმასთან, რომ ეს ინვესტორთან ნდობაზე ძალიან სერიოზულად იმოქმედებს და ამას ეკონომიკაში გადამწყვეტი მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს. მოვისმენდი აი თითო-თითო რეკომენდაციას ან მოსაზრებას, აი რა შეიძლება აქ და ახლა გაკეთდეს დღეს იმისთვის, რომ კიდევ 9 წელი და მეტი 9 წელი არ დაიკარგოს, ესე ვთქვათ, აი ამ შესაძლებლობების ათვისების ნაწილში. 12 რეკომენდაციიდან ნაწილზე გავამახვილებდი ყურადღებას, რა თქმა უნდა, სასამართლოს დამოუკიდებლობა არის ქვაკუთხედი ყველა სახელმწიფოს განვითარების, რეალურად ეს არის აი განსაზღვრელი მაგ რეიტინგების მისაღებადაც ერთ მნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას. ერთი, მეორე, ანტიკორუფციული მიმართულებით რეალური ნაბიჯების გადადგმა, ბიუროს შექმნა და იძულებით ადამიანის დანიშნა, რომელიც თავის ფუნქციას არ ასრულებს სრულფასოვნად, ცხადია ვერ მოახდენს გავლენას. არა ერთი საგამოძიებო მასალა დაიდო იმისა, თუ როგორ ცოდავენ ადგილზე და არა მხოლოდ ადგილობრივი თვითმართველობები, არამედ საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირები სხვადასხვა სფეროში და სექტორში. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყნის დემოკრატიზაციის თვალსაზრისით რეალურად იყოს განცდა ისეთი ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებში. ისევ გავიმეორებ იმას, რომ როდესაც კონკრეტული საინვესტიციო პროექტი მუშავდება, კონკრეტული კომპანიები ბუნებრივია სწავლობენ ქვეყანას, ეს კომპანიები სწავლობენ ქვეყანას, ერთი მიმართულება არის ის, რომ მათი იურიდიული სამსახური სწავლობს რა საკანონმდებლობაზე არის, რა შესაძლებლობები არის, რა რისკებთან და რა ვითარებასთან უწევთ მათ ურთიერთობას. შესაბამისად ჰარმონიზაცია ევროპული კავშირის კანონმდებლობასთან ჩვენთვის იქნება ძალიან სერიოზული ბიძგი და წინ გადადგმული ნაბიჯი, ოღონდ ნურავის ნუ ექნება ილუზია, რომ კანდიდატის სტატუსის მიღების შემთხვევაშიც ეს ძალიან სწრაფად მოხდება და ამას უცებ მოხდება. ეს არის საკმაოდ შრომატევადი, საკმაოდ არა, ძალიან შრომატევადი პროცესი, რასაც ქვია მოლაპარაკებების, გაწევრიანების მოლაპარაკებების დაწყებამდე მისვლა და გაწევრიანების მოლაპარაკებების დაწყება, რაც ნიშნავს 35 თავზე მოლაპარაკებების დაწყებას ევროპულ კავშირთან. უგრძნესი მადლობა, ბატონო. Ти, რა თქმა უნდა, პოლიტიკური ნაწილი მნიშვნელოვანია. Რამდენიმე დღის წინ ჩემს უცხოელ კოლეგას ვესაუბრებოდი და ესეთი სიტყვა ვიხმარეთ, რომ სტაბილურობა თუ არის და სტაბილურობა მითხრა, რომ ძალიან ცუდი არის თქვენი ქვეყნის ტიპისთვის.
გამოდინარე იქნება რომ სტაბილურად თუ ხართ, ესე იგი ხართ სტაგნაციაში. ანუ ჩვენ გვინდა პროაქტიული მოქმედება და მარტივი სტატისტიკა რომ მოიყვანო რა რესურსებს როგორ არ ვითვისებთ, ანუ რა არის ჩვენი ეფექტიანობის გაზომვის ნაწილი. მაგალითად 2019 წელს ჩვენი ექსპორტი IT სერვისების იყო დაახლოებით 50 მილიონზე მეტი დოლარი. Da, mi-am din adevărat că IT servicii exporti 1 miliard dolari, 1 miliard dolari. Anu, tu când naște am xelat dar este curând să nu rămân cărgat ce gudele răgat ce biscete. Am întrebat ce rodi să fie gelul, dar tu când câte lucruri. Da, sunt pirobe bici să nu rodi de strategie să argul. Cei bătut. Dar tu rodi să te sambo, tu când cauți să am tu ai guinda politicul stabil vor. Tu când E sări și se tira gat romelit stagnația și vor. Anu guinda proactivul îi vicot, anu gădat gat nabi ce bie, îi se tim. Nu știu ani să câte biscute, reforme biscute, te romelit sabrișet, biuro კრატია იქნება შემცირება ეს იქნება ასე ვთქვათ კორუფციის ნაწილი თუ სხვადასხვა მიმართულებებით რეფორმების გაკეთება. კი და გზამკვლევიც როგორც ერთ-ერთმა ელჩმა გითხრა გზამკვლევიც გაქვთო ეს 12 რეფორმა თქვენ ამის მიღმა რა გაქვთ გასაკეთებელი თქვენ უკეთ. რა თქმა უნდა სტრატეგიების დაწერაში პრობლემა არ არის უამრავ სტრატეგიას დაუწერთ და გადავიხდით 2 მილიონი იქნება თუ 3 მილიონი. თავი არის ამ სტრატეგიის გაყოლა და შესაბამისად ამ პოლისზე ასე ვთქვათ მიდევნება და იმ პოლიტიკის ბოლომდე გაფრთხილება. Ძალიან დიდი მადლობა რომ გავიდეთ ჩვენთან ერთად ეს კოპა ატაშურგაია და ალექსი პეტრიშვილი დიდი მადლობა მათ და მადლობა თქვენ რომ გვიყურებთ შევხვდებით ერთმანეთს პარასკევს დილიდან დროებით.